რაბასუხი აქვს სალვადორ დალის ტაროს კარტებს თქვენთვის. პრობლემიდან თავის დაღწევა. ნახოთ, აბა შევეკითხოთ. პრობლემიდან თავის დაღწევა. როგორ ხედავს კარტი? Ну нервиულობთ. ყველაფერი კარგად იქნება. სურვილის ასრულება ჩანს, თქვენი აქტივობა ჩანს. გადასარევია, იმპერატორი ამოვიდა, გაძლიერებული ჩანხართ, რა გაქვთ სანერვიულო? პრობლემიდან თავის დაღწევა, თქვენ აღწევთ პრობლემას და გამოდიხართ გაძლიერებული ამ პრობლემიდან. გაძლიერებული და კიდევ უფრო მეტად, იცით როგორ, გამარჯვებული. თითქოს აი ეს პრობლემა თითქოს უფრო დაგეხმარებათ, იცით, რაღაცა წინსვლაში, რაღაც წარმატებაში. არ არის გამორიცხული რომ ასე იყოს, ასე რომ არ შეგეშინდეთ, გამოცდი, განსაცდელი მიიღეთ სათქვენოდ. თქვენი წინსვლისთვის, თქვენი სულიერი განვითარებისთვის, მინდა გიწუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება.